გურჯაანის მუნიციპალიტეტის მერიამ 9 თვის განმავლობაში ჰემოდიალიზის მქონე პაციენტებისა და ადრეული განვითარების შეფერხების მქონე 0-დან 7 წლამდე ასაკის ბავშვების ტრანსპორტირებისთვის 24,150 ლარი დახარჯა. ბენეფიციარები ტრანსპორტის ხარჯს, სამედიცინო დაწესებულებასა და საცხოვრებელი ადგილს შორის არსებული მანძილის მიხედვით იღებენ. ჯამში ამ პროგრამით 61 ადამიანი სარგებლობს. Ამ ბენეფიციარებს მუნიციპალიტეტი უფინანსებს ტრანსპორტის ხარჯს, რომლის მიზანია მათთვის პროგრამის ფინანსური ხელმისაწვდომობის გაზრდა, იმიტომ რომ ძირითადად მეტომეტად დიალიზის პროგრამაში ჩართული მოსახლეობა არის მკვეთრად შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები, რომლებიც არ მუშაობენ და ამათვის ეს ფინანსური ტვირთი ძალიან დიდია და სწორედ აი ამ ფინანსური ხელმისაწვდომობის გაუმჯობესების მიზნით მუშაობს გეგმავთ აი ამ პროგრამას.